ქართული ოცნების ლიდერის ინტერვიუ CNN-ზე. ინტერვიუში საუბარი როგორც შიდა და ასევე საგარეო პოლიტიკურ საკითხებში ეხებოდა კოალიციის ლიდერმა CNN-თან პირდაპირ ეთერში რუსეთსა და დასავლეთთან სამომავლო ურთიერთობებზე ისაუბრა და ასევე შიდა პოლიტიკურ გეგმებზეც გაამახვილა ყურადღება. Я думаю, что We must restore. Ფიქრობ, რუსეთთან ნორმალური ურთიერთობები უნდა აღვადგინოთ. პირველ რიგში სავაჭრო და კულტურული ურთიერთობები. ეს ადვილი არ იქნება და მალე არ მოხდება. საარჩევნო კამპანიის დროს ჩემი ოპონენტები რუსეთთან კავშირში მადანაშაულებდნენ, მაგრამ მე მათთან არანაირად არ ვარ დაკავშირებული. კრემთან ურთიერთობების აღდგენა ჩვენი ერთ-ერთი მთავარი ამოცანაა და ამისათვის ყველა გზას გამოვიყენებთ. ფიქრობ, ეს ადვილი არაა, მაგრამ მიღწევადია. პირველ რიგში კრემლი უნდა დავარწმუნოთ, რომ ჩვენი სწრაფვა ნატოსკენ არ იქნება საზიანო და წინა მდეგობრივი რუსეთის ინტერესებთან სამომავლოდ უფრო დიდი ამოცანები გვაქვს. კავკასია რთული რეგიონია, მაგრამ ვფიქრობ, რომ სამომავლოდ ჩვენ საერთო ინტერესებს გამოვნახავთ. საქართველო ნატოსკენ სწრაფვას გააგრძელებს და დემოკრატიულ ინსტიტუტებს განავითარებს. უკვე მრავალჯერ აღნიშნა, რომ არ იქნება არანაირი პოლიტიკური დევნა ქვეყანაში, მაგრამ თუ კი ვინმე მთავრობაში კანონი დაარღვია, სასამართლოს წინაშე წარდგება. სხვა მხრივ ადამიანები, ვინც მთავრობაში მუშაობენ, თავიანთ ადგილებს შეინარჩუნებენ. We'll keep their posts.